რაში დაშჭირდა საქართველოს ჩინეთთან თანამშრომლობის სტრატეგიულ დონემდე ამაღლება მაშინ, როცა ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური ურთიერთობები ისედაც ვითარდებოდა და არანაირი პრობლემა ამ მიმართულებით არც საქართველოს, არც თავად ჩინეთს არასდროს შექმნია. Და ეს კარგად ჩანს რიცხვებშიც და დინამიკაშიც. Მაგალითად, ჩინეთი საქართველოს მთავარი სავაჭრო პარტნიორების ტოპ 5-ეულში მეოთხე ადგილზეა. Მაგალითად, 2017 წლის შემდეგ, რაც საქართველოს ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება გააფორმა, ორ ქვეყანას შორის ვაჭრობა თითქმის გაორმაგდა. Მაგალითად, ჩინეთი ერთ-ერთი ის ბაზარი იყო, რომელიც ქართულმა ღვინომ 2006 წლის რუსული ემბარგოს შემდეგ აღმოაჩინა. Მაგალითად, 2023 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით ჩინეთი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების თვალსაზრისით საქართველოსთვის მერვე უმსხვილესი პარტნიორია. Კიდევ ბევრი რიცხვის მოყვანა შეიძლება იმის საილუსტრაციოდ, რომ ჩინურ-ქართულ ეკონომიკურ ურთიერთობებს და პირველი ოფიციალური გზავნილი სწორედ ეს მივიღეთ ჩინეთში საქართველოს ელჩისგან არჩილ კალანდიასგან, რომ პრემიერ-მინისტრის ვიზიტი პირველ რიგში სწორედ ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებას შეუწყობდა ხელს. Რაიმე დამატებითი ბუსტი ამ ეტაპზე არ ესაჭიროებოდა. Თუმცა ამ ვიზიტის სიურპრიზი გაცილებით უფრო დიდი აღმოჩნდა, ასე ვიზიტის შედეგად ჩინური მხარისგან გავიგეთ, რომ თურმე ჩინეთთან ურთიერთობები სტრატეგიულ დონემდე ღრმავდება და საქართველო მულტივექტორული კონცეფციის ნაწილი ხდება. Ამაზე ოდნავ მოგვიანებით. Მთავარი კითხვა, რომელიც მე მაქვს ჩემ სტუმრებთან დღეს და შევეცდები თქვენთან ერთად ეს მოცემულობა უფრო კაფიოდ დავინახოთ, ეხება დროს. Რატომ ახლა? Რატომ სტრატეგიული თანამშრომლობა კიდევ ერთხელ ჩინეთთან ეკონომიკური თანამშრომლობის მნიშვნელობაში ეჭვი არავის ეპარება? მეტიც, ეჭვი არავის ეპარებოდა ჯერ კიდევ შევარდნაძის დროიდან მოყოლებული, მაგრამ რა შეიძლება ისწავლოს საქართველოს პოლიტიკურ ველზე ქვეყნისგან, სადაც კომუნისტური პარტიის ერთპიროვნული მართველობაა და ყველა იმ ნაწილში, სადაც საქართველოს ბევრი გამოწვევა აქვს და ევროკავშირისგან გზამკვლევად 12 წინაპირობა მიიღო, იმ თვალსაზრისით ჩინეთში კიდევ უფრო რთული მდგომარეობაა. აქაც რიცხვები შეიძლება მოვიყვანოთ დასტურად. Მაგალითად, ბრიტანული ეკონომისტის ინდექსით ჩინეთი 167 ქვეყანას შორის დემოკრატიის ინდექსით 156 ადგილზეა. Მაგალითად, Freedom House-ის მიხედვით პოლიტიკური უფლებები ჩინეთში საერთოდ არ არსებობს, სამოქალაქო უფლებები კი ძალზედ დაბალია. აქ მას შესაძლო 100-დან მხოლოდ 9 ქულა აქვს. ამასთან პარტია აკონტროლებს ცხოვრებისა და მართველობის ყველა ასპექტს: სახელმწიფო ბიუროკრატიას, მედიას, ინტერნეტს, რელიგიას, უნივერსიტეტებს, ბიზნესს თუ სამოქალაქო ასოციაციებს. დიდი ბრიტანეთი, იტალია, ესპანეთი, დანია, პორტუგალია, საფრანგეთი, ავსტრალია, პოლონეთი, თურქეთი, გერმანია, კანადა, უკრაინა, ჩეხეთი, ბელგია, ნიდერლანდები და ასე შემდეგ. ეს მცირე ჩამონათვალია სტრატეგიული პარტნიორების. ეს ქვეყნები ყველა დაიღუპა და დაიქცა. ეს კითხვა დასვა მამკვა გამკრელიძემ, რომელიც ჩვენი ქვეყნის ელჩი იყო ჩინეთის რესპუბლიკაში. მასთან ერთად გავხსნით დღევანდელ ანალიტიკას. მოგესალმებით, ვადმა მამკვა. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი სტუმარი. რის ხაზგასმა გინდოდათ ამ კითხვის დასმა? Იმისა, რომ სტრატეგიული პარტნიორობა ძალიან კარგია, ამაში ცუდი არაფერია, თუ ის ეხება ეკონომიკურ ასპექტს. Და პოლიტიკურ ასპექტში რაღაც გარკვეული შეხება შეიძლებოდა, რომ ჩვენ ურთიერთ პატივისცემით ვექცევით ჩვენს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. Ამით შესაძლებელი იყო, რომ შემოფარგული იყო ეს პოლიტიკური ნაწილი. Სამწუხაროდ ტექსტი, რაც ვნახეთ, უკვე სრულიად სხვა აღმოჩნდა, იქ ძალიან ღრმად არის შეტოპილი. Აბსოლუტურად არასაჭირო რაღაც ისენია პუნქტებია და განსაკუთრებით საერთაშორისო ურთიერთობებს აქვს, რომელიც მთლიანად არის გადმოხატული სი ძინპინის ინიციატივები და ამ ინიციატივებს რაღაც ისეთი აღმატებული ხარისხი წერია, რომ ჩვენ ვიზიარებთ ამ ინიციატივებს, ჩვენ მიუყვებით ამ ინიციატივებში. Ეს განსაკუთრებით უსაფრთხოების სისტემას ეხება, ხო? ჩინური, ესე იგი, გლობალური უსაფრთხოების ინიციატივა, რომ ჩვენთვის აბსოლუტურად არ არის მისაღები, იმიტომ რომ იქ არის რაღაც ჩანაწერი, რომელსაც ინტერპრეტაციას უკეთებს. გაეროს წესდებიდან არის ამონარიდი, მაგრამ იმას ინტერპრეტაციას ჩინეთი უკეთებს ისე, რომ ის წინააღმდეგია ნატოს გაფართოების, ამას ღიად აცხადებენ. და თანაც საზოგადოდ სამხედრო ალიანსების წინააღმდეგია. როგორ უნდა მოვაქციოთ ჩვენ ეს ჩვენ თანხმედრაში, ჩვენს
interesebtan da ჩვენს ვექტორთან გაუგებარი. Იქ ბევრი სხვადასხვა კითხვებია ახლა ამაზე შორსაბოყა საუბარი, მაგრამ ნუ კარგი იქნებოდა რომ ხოლმე ეკონომიკურ ნაწილში ყოფილიყო ეს სტრატეგიული პარტნიორობა. Ხო, თუმცა ჭირდებოდა თუ არა სტრატეგიული პარტნიორობა ეკონომიკურ ნაწილში და ვთქვათ რა მიმართულებით გჭირდებოდა, იმიტომ რომ აქამდეც ვთქვათ ჩინეთს და საქართველოს ეკონომიკურ ურთიერთობებში რაიმე ტიპის პრობლემა ან გამოწვევა არ ქონიათ მეტიც ვთქვათ იმ მცირე ქვეყნებს შორის ვართ, ვისაც აქვს ვთქვათ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ჩინეთთან და ეს დინამიკა ვთქვათ რაიმე ტიპის შეშფოთების საბაბს და საფუძველს ესე ვთქვათ არ იძლეოდა. კი ბატონო, აი რამდენიმე წელს წინ ვიყავი ზუსტად თქვენთან ეთერში ამ საკითხზე თავისუფალი ვაჭრობასთან დაკავშირებით და ბევრი ვისაუბრეთ ამაზე. ეს ძალიან კარგია, მაგრამ აქ კითხვა არის თავარი. Როგორ გამოიყენებს ამას ჩვენი ხელისუფლება, ხო? ჩინეთი მშვენივრად გამოიყენებს და მისთვის ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ზირთად ისინი საექსპორტო საქონელს უშვებენ საქართველოში. ჩვენგან ექსპორტი ჩინეთში არ მიდის. ძალიან ცოტა მიზერი. ამიტომ რამდენად სარგებლიანია ჩვენთვის გაუგებარი. ხა სტრატეგიული პარტნიორები უკვე ну, კიდე გადამეტებული ეს არის ჩვენთვის რაღაცა ყურადღება ჩინეთს ხედავ. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, ჩინელები არიან ცერემონიების ხალხი. აი გავიდა რაღაცა წლები, გარკვეული რაოდენობა წლების ურთიერთობის, მათ ჩვენი ურთიერთობა აიყვანეს რაღაც დონეზე. ეს უყვართ ხა ეს რაღაც ჩინმენდლების ამკიდება. ანუ რეალურად სტრატეგიული პარტნიორობა ბევრს არაფერს ნიშნავს, არაფერს ნიშნავს დედამიწის ზურგზე. აი ცით რა, იმდენი სხვადასხვა ტიპის პარტნიორობა აქვს, რომ მომაქვს ხოლმე ეს დიდი ბრიტანეთის მაგალითი. დიდი ბრიტანეთი არის 21 საუკუნის გლობალური ყოვლის მომცველი პარტნიორი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში. ხა ნუ ეს ლამაზი სიტყვების იქით არაფერი არის გარდა ეკონომიკური ურთიერთობებისა, ხო? იმიტომ რომ ერთმანეთს ჭირდებათ, როგორც ბაზარი ბრიტანეთი ჩინეს და როგორც რაღაცა შემოტანა რაღაცა გარკვეული სიკეთეების ჩინეთთან ბრიტანეთს და ჩვენთვისაც ახლა ეს დიდი განსაკუთრებული რაღაც მომცემი არ იქნებოდა. მაგრამ აქ ჩვენ დავინახეთ რა, იცით, რომ ისეთ შეთავაზება შევხნა, რომ ეს ტექსტი დაწერილია ჩინელების მიერ, ჩვენებს საერთოდ წაუკითხავთ და აი ეს პოლიტიკურ ნაწილში არის დაწერილი ის, რა ჩინელებს უნდათ რო ყოფილიყო. განდიდება სიძინპინის სამი მისაღები ინიციატივისა, იქ ყრილობის მიდან პირდაპირ გადმოხატულია ერთ-ერთი პუნქტია, პუნქტი 1 მესამე რო ნახოთ, ხო, ჩვენს იმაში შეთანხმებაში. აი ეს გადმოხატულია პირდაპირ ყრილობის რეზოლუციიდან. ხო და რანაირად უნდა მოვიდეს თანხმედრაში ჩინური განვითარების ასე ვთქვათ წესი და ჩვენი დემოკრატია, უბრალოდ ვერ ხვდები ამას და ხა ალბათ აგვიხსნის ხელისუფლება. აი მაგალითად ჩვენ რომ გქონოდა მათ შორის თქვათ საგარეო საქმეებში ისეთი სტრატეგიული დოკუმენტი, როგორიც ბევრი მიმართულებით გვაქვს, ხო, თქვათ ეკონომიკის მიმართულებით გვაქვს ეს სტრატეგიები, რომლებსაც ვსახავთ. აი ამ დოკუმენტში თქვათ როგორ ჩავწერდით და როგორი თავსებადობა იქნებოდა აი ამ სტრატეგიული თანამშრომლობების, რასაც თქვენ მეუბნებით, თქვათ ერთის მხრივ ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობა და მეორე ხრევ კონსტიტუციურად დეკლარირებული განვითარების ერთი ვექტორი, რაც გულისხმობს ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციას. როდესაც ესეთი შეთანხმება იდება, აუცილებლად ის გადის გარკვეულ კვლევას საგარეო საქმეთა სამინისტროს იურიდიულ დეპარტამენტში და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტში, ორგანიზაციების დეპარტამენტში. აზია, აფრიკის დეპარტამენტი, საერთოდ ყველა ამ დეპარტამენტში ის გადის ამას. გასკვ ბოლოს ის მიდის ამ იურიდიულ დეპარტამენტში, რომელიც ამოწმებს. შედის თუ არა ეს წინააღმდეგობაში საქართველოს კონსტიტუციას და მე ალბათ უკვე წავიდოდა პრემიერ-მინისტრის კაბინეტში. აი მოთ უნდა ვკითხოთ ეს ამბავი, როგორ მოახერხეს, რომ აი ეს თანხმედრა მოხდა ჩვენი დემოკრატიული განვითარების ქვეყნის, რომელსაც დასავლური ის აქვს, რა ვექტორი აქვს და ამ დროს აი ეს პუნქტი 1-3, რომელიც თავიდან ბოლომდე ითვალისწინებს ჩინური განვითარების გზას, რომელსაც თავაზობს ჩინეთის მეოცე ყრილობა და ეს არის მკვეთრად გამოხატული ავტოკრატული ქვეყანა პარტიული დიქტატურით. აი ეს იმენად განსხვავებული ორი მიმართულება, რომ ამის ხა ერთმანეთთან ჰარმონიზირება მე სრულიად შეუძლებლად მიმაჩნია და ეხა ეს დოკუმენტი არ არის სავალდებულო დოკუმენტი.
sarcharcho dokumenti, romelnats unda gaiaros shemdgom ganxilva parlamento da ik unda moxtes tsatsake punktebis ganxilva da shemdeg amis damtkitseba parlamentshi. Rogor chinurshe sakartveloshi, kho? Ai cunoscut chiar ogori ogori armat de baie, cu aia peri. Am cercit de varis, șansi rom, cu atât să cartolos interese bi, ucetigos catolici ne bol, dar cu atât istabeci de la barat, sunt cu endax chatrat, mega mizia retromes sal să cart cinurim cariz dat zerilia, ai es ragat naira, tot cu atât dabalans de, sami șansi cercit de arse. Dar cu atât șansi arse bops, ici ți trai ca berus gauchitat, itchua magalitat, imastan da gauchire bitro. Kitseria, riatro, ce ertmanetis teritoriul tlianovas tsunopt, ho? Ak berus gaurtekit, ho, rato visi ce în Taiwanis. Nu, este Magram, tu ari gamocopil, da, eu anisa kitri, salge, ratomarari, zapchazetiste, samachablu sa kitri, salge, gamocopil. Dar cu politicul național, și ești 600 loc, opilico, arat gire bulebari, ca să... Sacmei, mașul, amaze, alța, uite, da, ce nu ripare, imitor, ce nu ripare, o stav si ca webs, gaeroșiste, sunt ascuns, arată și organizații, și ganhli webis dros, arts em rusep sem hroba, arts ce nu, sau și ca... Am ezi, madloba, unde am utrat. Uda o dasia. Cineti are strategiul partneri, vela mhrivi, strategiul partneri rusetis, da, radgan mat poziția saricers, ce nu am nici smas, madoba unda utcat, radkma unda. Magra, nu, rar este diplomatic, diplomatic, natural geba, pirul rikši, tu merge ragața s gigetem, șens, stana zomadi unda gamiketu, ak sapsohao te sarcers. Შეიძლება zile, baro mai am strategii udonem de tocat am călșe crule bis ațeva este tocat da tocat ic politicur națiil și tocat meti integrația cine tân meti investiții să puzul cineuri investiții să puzul gătes să cartoloși dar așa mă coași guatcops meti cineuri investiția să cartoloși cu un argat iți nu tân covins logica asta am de gândit. Zalea care este? Ero ar unda davakavshirot erti meoresdan politika da esigi ekonomika umjobesia ro gavqot imitom rom tuntsa es khelshekruleba ukve akavshirebs kho es kho akavshirebs da ari kho es absolutura sajakhe srulia zedmeti iqo chemis azre uamisoda cheileboda shemoparguliqavit ragatsa garkveul ekonomikuri natsili da ik bevri ragatsa gvelaparak ekonomikuri natsilshits maks kitkhvebi kerzot ai chuns aurobit am dakreditebaze ki batono es kitkhvebi chuns stavrobastan uproa vidre chinetis stavrobde chineti ktavazobs an shengida miigeb ninda ara mar me titon konda piradat aseti garkveuli sa rakvia shemotavazebebi chinuri mkhare da rusats gaviert mashin givauri iqo premieri gaviert ai zalyan zedmitsevnit skorporezurat gaviert es qola pri aghmoshta ro bevrad uketesia evropidan agebuli creditele vidre cinuri creditele nu s-a smustes, șemdgom, ara ubrod procente, șemdgom, ragața valde buleve. Cine s-a procente pșit? Procente pșit, deci de garda mi s-a ragat valde buleve, cine ti amas creditele, i eneps, rugurts, politicul, se colis, herx. Dar șemdec teba, dacă baleba, a im kverni, am sașoalebit. Investiție și este nacleba ce s-a zilebit. Tumțea mandat sau toate irti problema ra ce izleba igos, ce mimo hlus meu renațil și zgavă mă cuile amaze curadreba, aris isrom, toate am tipis credite, bi rogur să si gațile bi tu roga umciui roale a holme, vidre toate da sau luri credite, bi da și s-a zloa, toate aia în corne bi să-mi tavrobe mai s zalien, s-a tavisot, s-a tavisot gamuic, nu? Toda este șemdgom, cahde, se sunt toate cabalul. Sruliat gătăxoabe. Ce încă așa cuvânt? Cine ți dan credite? Ne vergeț cu tehera brapi rubebe. Șesrul de s pirobi moxtatuara gădăxta mișe. Să năxavi albațe economiste de bisericii trei. Dar să interesul rogoxteba mum săxure ba am credite. Ce anim credan? Ezert. Mi-ori să zogă de ce tauro ba să xasiete bza parua. Nagas comerciuli să idumoi bis. Stupa ce ce năxva igiu tundat gazis. Și tânxbeba, horusept, horumit, absolut tot gaumciorul, dar aminarici se rachteba ica. Deci, bevrie sakit, hisam tu harut, verhehteba, am maze, pedalireba, opoziție, hridan, imitom rom, tauroba, lucruri, icile, psa, maze, absolut tot pasul s-ar izleva,
Samsung Hot, Deba Hot, deputate, Mila Parakia, deputate, interpelații, Herhiti, Iza Hebenic, Ministrul Sfântului Ministru, Pasok Sveri Heben. Am zis mașinierul, este armohtes, Torem. Realul a cine tânăt, sunt oameni megurbot. Unde am megurbot, Saudi Arabia tânăt, unde am megurbot, Auzile, bat, Indoita, me piratat. Ce sunt Saurba, Zurcevdi. Nu uahloz, mogle hanși, exitoi, ikneba tu șeleba, erticeli, zati. Muahet, un Indoit tân, ce s-a bamisi, ce tahme vis, mihceva, vinaidan, Indoit, armohtes, s-a prăjit acum salut, aziași, carcoul, s-a pirțonesc cine tisa, romeli zaris, cu etra de gamohatul dat pro-american. Amit, hmelat, it hoas nu usnit. Rugurți investiții bise cele mai mari din Mocane, vase, u culturul, u tirtobe, bisai, gantle, bisperu și zale, stim ce hidrocontacte cu acolo, zale, bisperu student sau zin de uiti saca. Pe mine, dacă ați cele mai sam credo toa sa zice, a dat-o mațara, mi-a toro. Am și într-o și cu ce pro-american, ta roba asta, vreau să fac. Ce se va mi s-at? Pe uri dacă ați argis gacheteba și eleba multipolarizații tu asa zresit, mi-a toro, sa ca tu, patara, cu ecanul, mistus, tu at erti romeli me vectoris, da, era economicul sa, ai economicul stor. Politicul era, politicul erti vectoris, am orice lucru de ei cum ați avut. Magram, economic e sankit hepsi, pini cât nu gavșalot, ce ni interese, bine, maximul, bine, rat cum unda, nu, ese, economica se zahasi, e tep, scoți. Da, kide erti, kide hoda, am tise guzile, am tava, s-o lătai, rodesat, cinuri investiții, ebzav sau rob, rat ipis investiții, ebzav sau rob, tanu, kerzo investiții, aseti, sneba, cinet și rogoraris, zarmut genili, e se utquat, da, nat cu amiga putea să tira gătrom, me armeșinia, cinuri, ori investiții, bismagram mașinia, ce ai nici suple, bismas bulis cum o tam prezaj. Cine ori investiții, n-am duit ar mașinia, jesti, nu, chiar ce investiții, bici cine ci subta chiar ce firme, bici zahanțota, nu, Huawei, Huawei, magalitate, absolut, tu ce au tot, hod. Icați, hdeba, ze dam hedveloba, cine ori, taurobidan, ca usilă ceasmul, ca tu ecați, ODR, să se zahe, acum este ironie, iar nu se chemzoa în oluba și are magal doneze. Și să vă mizat, ai să subtat, tavi subhali, absolut, urtiertoi, economic, uric, ar se vă. Hvela compania, și dit compania, tu șef, hedat, cu 15% are heli subhali. Amitom, rasnișam, scherzo investiții. Realul at didat kerzo are magram ne bismer chem tkhovashi pirdapiri investitsia chinetis pirdar tundats es taurobis zedam khedelobit ikos amashi tsudi araperi aris pirmis gamoqeneba shvendiba cheileba ubrod ar unda shevqvet ragatsa meti preferentsiebi ar unda miuzet amas ar unda movaqolot kreditebi romelis tsugle zedvet ai rats pakistans mouvida magalitat kho 60 miliardi aiges investitsiebi da shemdeg damatebi dachirda da aiges da aiges chinuri kreditebi da 60 miliardamde avida mati vali chinetis mimart da zan zan mzime mashi problemashi gaiqmen kho amas garda amisa tu chven viegebt ragatsa natsils misa rakvia investitsiebisa își sună gavitul este unul, deci samușa va trebui să cumva puțin de băho, dar holot chinuri, fii ad, mușacheli, arunca gamoi care nu da, ca să trebuie să le bese inginero, națiunșici, magram, deci ac rog zastrovașe de bine, deci mușebi, ce ulebrii, gzispșe de bine, mușacheli, deci chinele biare enda, ram de nădari, argies, ce ni economic este, deci ce tu samușa va trebui să cumva spasăzit, ca ugebaria, ho, amitom. Nu, bevri că tu ai isevčuentar, isevčuentar, obastan? Absolut, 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 absolut,